ჩვენი სტუმარი არის ბატონი ანზორ მელია. მოგესალმებით ბატონო ანზორ, გილოცავთ, საკმაოდ შთამბეჭდავ გამარჯვებას ზუგდიდში და მინდა რომ მეორე ტურში საბოლოო გამარჯვება იზეიმოთ თქვენ და მთელმა ოპოზიციამ ერთად. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ გაყალბების, დაშინების, მოსყიდვის მიუხედავად ქართულოცნება საქართველოს ყველა დიდ ქალაქში მოსახლეობამ უთხრა, რომ ასე გაგრძელება აღარ შეიძლება, რომ ეს ყველაფერი უნდა დასრულდეს, რომ მათი დრო ამოიწურა და გამარჯვებასთან ყველაზე ახლოს სხვადასხვა ქალაქებს შორის არის ზუგდიდი, სადაც ანზორ მელიამ ხმათა 46.98% მოიპოვა ოფიციალური მონაცემებით, თუმცა აქ არის დიდი ეჭვი, რომ სერიოზულ გაყალბებას ჰქონდა ადგილი ოცნების კანდიდატმა მამუკა წოწერიამ 51.15% დააგროვა, თითქმის მთელი 5-15% უსწრებს ანზორ მელია ოცნების კანდიდატს, მაგრამ აქ ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ გადანაწილდა ასევე ადგილების აკრებულოში 15 მაჟორიტარი და 30 პროპორციული სიით. 15 მაჟორიტარული ოლქიდან ნაციონალურმა მოძრაობამ 9 ოლქი პირველივე ტურში მოიგო, ხოლო ასევე ერთ ადგილზე არის მეორე ტური. საკრებულოში პროპორციული სიით გაიყვანეს 14 დეპუტატი, ამეტოპში საკრებულოში უკვე გავიდა 9 მაჟორიტარი და 14 პროპორციული სიიდან ნაცებს აქვთ უმრავლესობა. ლესობა როგორც ჩემი პროდიუსერი ამატყობინებს. ბატონო ანზორ, მოდით ახლა დავუბრუნდეთ მიხელ სააკაშვილის მდგომარეობას, რა თქმა უნდა პოლიტიკასაც ვისაუბრებთ, მაგრამ თქვენს გამარჯვებას და ქართული ოცნების, ну, შედარებით მარცხს ადგილობრივ არჩევნებში თან ახლავს ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, ეს არის მიხელ სააკაშვილის დაპატიმრება. თქვენ ბრძანდებით ის ადამიანი, ვინც საკუთარი ოჯახის წევრის მაგალითზე გამოსცადა, რას ნიშნავს, როცა ადამიანს პოლიტიკურად აპატიმრებენ, როცა ის პოლიტიკური ტყვე არის რომელიმე პოლიტიკური ლიდერის, ამ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილს გულისხმობთ. საკუთარი სიმართლის განცდით და წინააღმდეგობის გაწევის გარეშე შევიდა მიხელ სააკაშვილი საპატიმროში გაღიმებული, როგორც ნიკა მელია იმ ნაციონალური მოძრაობის მთავარი ოფისიდან. თქვენ ალბათ ნახეთ ეს კადრები. რას ნიშნავს ქვეყნისთვის, თითოეული მოქალაქისთვის, როცა პრეზიდენტი რუსი ოლიგარქის და მისი რუსეთიდან მმართველის პუტინის პირადი ტყვეა? მე მიმოჩნია, რომ არაფერი არ გვეშველება მანამდე, სანამ მოსახლეობის უმრავლესობა არ მიხვდება, რომ საქართველოს პრეზიდენტი არ უნდა იყოს მოკლული ან დაჭერილი. იმიტომ რომ ავყავ ჩვენ დასაკარგი პრეზიდენტები, იმიტომ რომ ყველა პრეზიდენტმა და მითუმეტეს პირველმა და მესამემ ძალიან ბევრი რამე გააკეთეს საქართველოსთვის. ბატონი ნიშას ჩამოსვლა და აი ასე მშვიდობიანად ჩაბარება, ეს იყო გმირობის ტოლფასი. მაგას საქართველო რომ უყვარს, ამაში უმრავლესობა დარწმუნებულია, იმიტომ რომ შეუძლებელი რაღაც გააკეთა იმ წლებში, როდესაც საქართველო არც ევროპის და არც მსოფლიო ორბიტაზე არ იმყოფებოდა. სააკაშვილმა შეძლო ის, რომ მთელი ყურადღება მსოფლიოში და ევროპის მოექცია ჩვენსკენ. მარტო ის რა გირს, რამდენი პრეზიდენტი იყო ჩამოსული იმ პერიოდში და როგორ ძლიერდებოდა საქართველო და როგორ ვითარდებოდა საქართველო. იყო ძალიან დიდი პროგრესი, კი მართალია, იყო შეცდომები დაშვებული, მაგრამ ეხლა რომ უყურებ ამას, კიდევ რამდენი რაღაც შეძლო ამ ადამიანმა. ყველ ნახევარი გამყიდველი ეხლა ოცნების სკამებზე ზის და ზუგდიდშიც, ხო ბატონო? ზუგდიდშიც ყველანი აბსოლუტურად და არ შეიძლება, რომ ჩვენ არ ვცეთ პატივი ჩვენ პრეზიდენტს. იმ და ჩემთვის ეს არის როგორც მოქალაქისთვის უბრალო და როგორც ექიმისთვის ძალიან ძიმე და მე ღია ეთერით მთავრობას მიმართავ, რომ დამთონ ნება როგორც ექიმს, მოვინახულო ჩემი ქვეყნის მესამე პრეზიდენტი
ის სიმშილობს ხალხნო და ეს სიმშილი შეიძლება დღეს ამბობდა ეხლა ბატონი ნიკა გვარამია რომ ხნეთ გძნობს მაგრამ ეს რეზერვების ხარჯზეა ჯერ კიდევ და რეზერვები ამოუწურავი არ არის რამოდენიმე დღეში იმის მდგომარეობა გართულდება და ამიტომ არ შეიძლება რომ ექიმმა არ მოინახულოს ბატონი მიშა იმიტომ რომ დაფთხო დამთონ არავითარ პოლიტიკაზე არავითარ იმაზე არ იქნება საუბარი მხოლოდ 1000 კამერები გიყენია და ნახავთ რომ მე როგორც გულშემატკივარი ექიმი სპეციალისტი კარდიოლოგი მინდა რომ ნახო ხომ არ მოელის უახლოეს დღებში ჩემ ქვეყნის მესამე პრეზიდენტს გართულება რომელიც გამოუსწორებელი იქნება შემდგომში. ანზორ, აი როგორც ექიმს მინდა გკითხოთ, რეზერვები ახსენეთ თქვენ, როდის შეიძლება დაიწყოს თუნდაც სრულად ჯანმრთელი ადამიანის რეზერვების ამოწურვა? მე-7 დღეა დღეს ის შიმშილობს და ჩვენ ვნახეთ რომ პირობებიც კი არა აქვს ადამიანური ლეიბის შეტანის, საბნის შეტანის უფლებას არაძლევენ. ორი ლეიბი, ორი საბანი იყიდა ციხის მაღაზიაში. არაძლევენ ციხის მაღაზიაში ტელევიზორის შეძენის უფლებას ამბობენ რომ არა გვაქვსო. ამ მოტივით თქვენ ხო წარმოგიდგენიათ გადავსებულია თბილისი ტელევიზორებით და ერთი ტელევიზორის შეტანა რა ღირს ხო რა მოხდება? ტელეფონის შეტანის უბრალოდ ტელეფონის სარგებლობის უფლებას არაძლევენ. კანონით მას ყირაში ერთხელ ეკუთვნის ახლობლებთან დარეკვა. ადვოკატების გარდა მასთან არავის უშვებენ, არ ვიცი თქვენ როგორც ექიმს მოგცემენ თუ არა მასთან შესვლის უფლებას, მაგრამ ფაქტია რომ თავად მიხელ სააკაშვილმა დაწერა რომ იმ შემთხვევაში თუ მას კრიზში იპოვიან, თუ ის უდად გახდება, მისი მკურნალობა აღარ გააგრძელონ. როგორ ფიქრობთ, რატომ გასწირა მან თავისი სიცოცხლე ასე? მაგას უყურ ძალიან საქართველოს, მაგრამ ბევრი გააკეთა ქართული ხალხისთვის და გული მტკივა რომ ბევრი ხალხი დაუნახავია ამისი, მაგრამ არიან ძალიან, თქვენ უნდა ნახოთ ახლა ეს ორი დღეა თბილისში ვარ და ავამტყოფებს გებულობ, როგორ ტირიან პაციენტები ბატონი ნიშას თაობაზე. გუშინ ქუთაისიდან დამირეკა ქალბატონმა მოხუცმა და ტიროდა, ბღაოდა ტელეფონში, გადაეციო ნიკასო, რამე იღონეთო, პრეზიდენტი არ მოგვიკლანო. ხალხს უყვარს და თუ ხალხს უყვარს, თავრობა ხალხის უნდა იყოს და თავრობამ უნდა გაითვალისწინოს. არავითარ ნუ ეხლა პიჯაკებზე რომ არის გასამართლებული, ეს ხომ ქვეყნის პრეზიდენტი იყო, სასაცილოა რა ხდებოდა და აი ასე მოპყრობა ადამი ყოფილი პრეზიდენტის კი არა უბრალო ადამიანის არ შეიძლება და ეს არაფერ კარგს არ მოგვიტანს. ხმა უნდა ავიმაღლოთ ყველამ და უნდა ჩვენს თვალწინ ხდება ეს გაუგონარი უსამართლო. ჩვენ უნდა ველოდოთ, როდის წაიქცევა და რეზერვი ორგანიზმის არის ინდივიდუალური. შეიძლება ადღეში, შეიძლება ორ კვირაში, შეიძლება მაქსიმუმი 20 დღე მეტი არა. და თანაც ამას სტრესს შვენიერ ფიზიკურ ფორმაშია. ის გახიმებული შეყავდათ და ქართულ მაოცნებამ ამაზე თქვა ნარკოტიკული ზემოქმედების ქვეშ იყო, ამიტომ იღიმოდაო. თავიანთ რიგებში ნახო ნარკომანები. თავიანთ იმებში რა ეტყობა ბატონ პრეზიდენტს ნარკომანიის, რა ეტყობა? თან ითხოვს, რაც მთავარია, ითხოვს ტესტ საჯაროდ და თან თუ ამ პირობას შეასრულებს ქართული ეთნობა კანცელარიაში ღარიბაშულმა ჩაიტაროს ნარკოტესტი მედიის თანდასწრებით. ასე არ შეიძლება. რა შვებიან, რატომ აღიზიანებენ საქართველოს მოსახლეობას? მე მგონია რომ ამათ არ აწყობთ ამდენი ქართველი იყოს საქართველოში, მაგათ უნდა დაიყვანონ რაღაც ზღვარამდე ქართველები რომ უფრო კარგად მართონ. ამათ მე ძალიან ბევრი ფული იშოვეს
დიდი სიმდიდრე დააგროვეს ყველაფერი და იციან რომ კოალიციური მთავრობა რომ მოვა იმას ყველაფერს მოატანიებენ და ამიტომ რუსეთისკენ მიგვათრევენ ეხლა რომ მარა პირველი რუსები დაადებინებენ მაგათ ამ თანხას ის არის ცია აი ამოვწუროთ მიხელ სააკაშვილის თემა და გადავიდეთ უკვე პოლიტიკაზე ნიკა მელიას შემთხვევაში თქვენ აბსოლუტურად სწორი პროგნოზი გააკეთეთ მე ვიყავი ჟურნალისტი ვისთანაც თქვენ თქვით რომ ნიკა გამოვა ციხი დან თავაწეული ამაყი და გამარჯვებული. რა პროგნოზი გაქვთ ახალ საქართველოს? იგივეს ვიტყვი. დიდი ხნით არ იქნება ბატონი მიშა ციხეში და ის ვაშკაცურად შევიდა გაღიმებული ყველაფერი და მშვიდად. აი ასეთი თავაწეული ის გამოვა, იმიტომ რომ მაგას არავითარი დანაშაული არ აქვს. ეხლა ეს კონსულტატები რომ ყავთ მოწვეულები და ასავლიან რა უნდა თქვას პრემიერ-მინისტრმა, რა უნდა თქვას პარლამენტმა და თავობით სიზღის პროპაგანდა. სიზღის პროპაგანდა არ გაუვათ ეს ქართულ. მე მგონი ეს მათთვის არ არის პირველ რიგში მომგები, ანუ ზიზღი არავის არ უყვარს, მათ შორის არც მათ მომხარებს. შულებს როგორ უყურებენ თვალში, რომ მიდიან სახლში, აი ასე мама რომ გამოდის და ასე საზიზღობებს ამბობს, იგივე ბატონ ნიშაზე, იგივე თქვენზე ჟურნალისტებზე, იგივე ქალბატონებზე, რომლებიც ძალიან საპატიცემულო ჟურნალისტები არიან, როგორ შეიძლება ის მივიდეს და შულს მოეფეროს მერე სახლში თუ შუბლის ძარღვი გაწყვეტილი არ აქვს? ხო, ეს სადაო საკითხია მართალი გითხრათ, მათი შუბლის ძარღვის არსებობა საერთოდ მინდა გკითხოთ ზუგდიდის არჩევნებთან დაკავშირებით. ელოდით თქვენ ამ შედეგებს ბატონ ანზორ. ვიცი, მახსოვს როცა თქვენ ნიკა მელიამ გთხოვათ გამხდარიყავით კანდიდატი ზუგდიდის მერობაზე. ქართული ოცნების რეაქცია იყო მართლა შოკის მომგვრელი. ისინი ამბობდნენ, რომ ნაციონალურ მოძრაობას მომხრე აღარ დარჩა და ამიტომ საკუთარი ოჯახის წევრები გამოყავთ არენაზე. მოხუცი მამა გავისვაო ფონდის წინახაზეო. ბატონმა ღარიბაშვილმა ვერ გაითვალისწინა სად იმყოფებოდა, რომ ის იყო ზუგდიდში და ბოტანიკური ბაღის წინ, სადაც მე მიყვარს ზუგდიდი, იმის წინ წარმოთქვა ეს სიტყვები. გადაატრიალოს ის მომენტი, როცა ამას ამბობდა, რა სახეები ჰქონდა ზუგდიდელებს იქ დამსრეს საზოგადოებას. ზუგდიდი თქვენი ქალაქი, სადაც თქვენ დაიბადეთ, დაიწყეთ თქვენი კარიერა, მას შემდეგ რაც დაასრულეთ სწავლა. გარდა ჩემ მშობლებს, ჩემს დეიდებს, ბიძებს, ზუგდიდისთვის არაფერი არ გაუკეთებიათ. 2005 წელს გახსენი მე კლინიკა ზუგდიდში, როდესაც რას ვიფიქრებდი, რომ 2021 წელს ვიქნებოდი მერობის კანდიდატი. მანამდე როდესმე თქვენი ფიქრებით დაგიშვიათ თქვენს ბავშვს? არასოდეს არ დამიშვია, იმიტომ რომ გამსახურდის დროიდან ყველა მთავრობა მთავაზობდა პარლამენტის წევრობას, კენჭი მეყარა და უარს ვამბობდი, იმიტომ რომ ექიმის მოვალეობა არის ამამტყოფის კურნალობა და არასწორობა. იმიტომ რომ ბოლო პერიოდში, როდესაც მე ნახე, რომ ქვეყანა ინგრევა. მოწყობული დარჩეთ ქართული ოცნების მხრიდან? საშინლამ და ერთი სურვილი მაქვს ბიძინა ივანიშვილს, რომ შევხვდე, პირველ შევეკითხები, რა დაგიშავე, რომ შულთან ასე წარე დამაპირისპირე და რომ დამარცხდი შულთან მეთქი. ამას ვეტყვი, იმიტომ რომ გაქვს თუ არა გამარჯვების იმედი ქართულ ოცნებასთან ახლა? აუცილებლად მაქვს. იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ ზუგდიდი როგორ პასუხობდა თქვენს კანდიდატურას. ქართული ოცნების მომხრე კომისიის თავმჯდომარეებიც პირდაპირ ეთერში ხედავდით. კამერებთან გახარებული ეუბნებოდნენ ჩვენს კორესპონდენტს, რომ გაიმარჯვა ნაციონალურმა მოძრაობამ საკრებულოშიც, მაჟორიტარულ ოლქებშიც. ანუ თითქმის გადაულახავი იყო თქვენი ციფრები. დარწმუნებული ვიყავით და ალბათ თვითონაც კარგად იციან, რომ თქვენ მოიგეთ პირველივე ტურში, მაგრამ გააყალბეს.
გაღალბება იყო საშინელი, თითქოს და მშვიდი. ჩვენ ელექტროშოკიანი ადამიანებიც ვნახეთ. სახლში ჩაკეტილი სირებიც ვნახეთ, დარიგებული თანხებიც ვნახეთ კადრებში. კი არ მალავდნენ ამ თანხებს. აი წინეთ ხომ იყო 2016-ში თუ როდის არჩევნე 20-ში თანხები მალავდნენ, მაგრამ ეხლა სადაც არჩევნო უბანი იყო 20 მეტრში იჯნენ და არიგებდნენ თანხებს. ეს ხალხი გადავირევი, რატომ ხდება ასეთი და ალბათ იცით რა, ღარიბაშვილმა იმოქმედა მაგის სიტყვებმა და ამ ოცნებაზე, რომ ეს ბებერი კაცი რომ მოიყვანეს, არ ყავდათ სხვა კანდიდატი და რა უნდა ქნას ამან, და ბოლო დღეებში რომ მიხვდნენ, რომ ხალხი მხარს მიჭერდა ბოლო ორ შეხვედრაზე, განსაკუთრებით ბოლო დღეს, როცა ტოლილებს ხვდებოდი, შემომიგზავნეს ქალები ზუგდიდში, რომ დავამთავრე გამოსვლა, შეხვედრა და რომ გამოვემართე მანქანისკენ, ამ დროს მომვარდა ქალი და მეუბნება: შე არაკაცო, რა გინდაო აქო ზუგდიდში რომ მოეთრეოდიო, რა დაგჩენი ამ ზუგი, ვინ მოგცემ შენ ხმას? არ ციცოდა რომ იქაურიყავით? არ ციცოდა, კი არა, მოგზამნილი იყო სპეციალურად, მაგრამ ისეთი გუნდი მყავს და უპასუხე თქვენზე. კრინტი ხმა არ მითქვია, იმიტომ რომ მაგათ ეს უნდოდათ. ეს რამიშვილის ტელევიზია ხომ თან დამზდებს ყველაფერს, ამოჭრის, მიჭრის, მოჭრის რაღაცები და ბოლოს ინტერვიუს არ ვაძლევ, იმიტომ თუ უნდა პირდაპირ ერთ-ერთში ჩამთონ და მივცემ ინტერვიუს, ისე ჩაწერით არ მივცემ. ბატონო, რა რეაქცია აქვს თქვენს ოჯახს, როცა ხედავენ, რომ თქვენი გამარჯობა ძალიან ახლოს არის და შეგიძლია მოგიწიოთ მიგრაცია ისევ ზუგდიდში და დაუბრუნდეთ თქვენს მშობლიურ ქალაქს? თავდადებით მე ესეთი ბედნიერი გავხდი, აი ეს თქვენს ფესვთან დაბრუნებამ გაგაბედნიერა. იცით რა არის, ისე არ უნდა მომხდარიყავი, რომ არ მენახა ზუგდიდელების სიყვარული ჩემს მიმართ, ჩემი ოჯახის მიმართ, ნიკას მიმართ. ჯერ ერთი და მოვიარე მთელი ზუგდიდის სოფლები, ხვდებოდი ხალხს და ყველა იძახოდა: ნიკას მამა მოდის, ნიკას მამა მოდის, ნიკას მამა. ამასაც მოესწარით? ამასაც მოესწარით. ეს ახალგაზრდული ექიმი, ამდენი ჯილდოს მფლობელი. მოხუცები 85 წლის, 90-ის მეხვეოდნენ: გადაეცი ნიკა, წერილიც გამომატანეს ნიკასთვის, რომ გადაეცით, ლექსები გამომატანეს, სასაულია. და არ იყო ერთი სოფელიც კი, სადაც ჩემი ნამკურნალები ავანტყოფი არ შემხვედრია. ეს არის ბედნიერება. მეორე ტურების წინ განსაკუთრებით გააქტიურდა დაშინება საჯარო მოხელეების, რომ აი მოვა ანზორ, მელია გახდება მერი და თქვენ ყველას მოგხსნით. იბარებენ ბაღის გამგებს, სკოლის მასწავლებლებს, იაკერზაიას ისტორიას აღარ გავიხსენებ, ძველი ამბავია სამწუხაროდ მოუშუშებელი ტკივილი, მაგრამ მსგავსი ფაქტები ხდება, ოღონ ადამიანები გადარჩნენ და გადარჩებიან, იმედი მაქვს. მაგრამ ასე შინებენ დღეს ზუგდიდელებს, რა ეტყოდით მათ? ეხლა წოწერია, რომ ჩემი კონკურენტია, მაგის мама იყო ჩემი პაციენტი ყველაფერი, და წოწერია მათ კი იცის, რომ ჩემგან ბოროტება გამორიცხულია, ჩემთან ღვარძლის შური გამორიცხულია. ვინც ღირსეულია მერიაში, ვინც საქმის მკეთებელია, ვისაც უყვარს ზუგდიდი და ზუგდიდისთვის ირჩება, ის ყველა ხალხი დარჩება აბსოლუტურად ჩემი გამარჯვების შემთხვევაში. მე ვიცი, მან მერიაში ძალიან ბევრი კეთილსინდისიერი ხალხი მუშაობს. ჩემო კარგებო, ნუ გეშინიათ, მე მოვალ როგორც თქვენი მერი და არა რაღაც ბაბაეგა. იცოდეთ, რომ მე სიკეთის გარდა ჩემი ზუგდიდისთვის არაფერი არ მინდა. მე მიყვარს ზუგდიდი, მე გავიზარდე ზუგდიდში და მე მახსოვს ის სიყვარული ცავზე, ის სიკეთი ცავზე, ის მშრომელი ხალხი. და ეხლაც საიტალოდია ზუგდიდის სოფლები რომ დავიარე, აღფრთოვანებაში მოვედი და ჩემ ექიმებს ვუთხარი ეხლა, რომ უნდა ჩაგიყვანოთ მერე, რომაც არ გავიმარჯო და გაჩვენოთ ზუგდიდის სოფლები, როგორი მოწესრიგებული კარმიდამოები აქვთ, როგორი მშრომელი ხალხი არიან, რაღაცები. და ამათ უნდაც ორი მიმართულება: ქალაქის ეს მერი რათვისება უნდა აქონდეს მთავარი, ქალაქის მერს უნდა იყოს კარგი მენეჯერი,
მენეჯერული თვისებები მე რომ გამაჩნია ეს ევროპამაც აღიარა იმიტომ რომ საუკეთესო მენეჯერად აღიარა და მე მირცემ სწორ მიმართულებას განვითარებისას შექმნი ძლიერ გუნდს ადგილობრივი მოქალაქეებისაგან ეს იქნება ოცნების მხარდაჭერი თუ ნაციონალური მოძრაობის თუ ლეიბორისტების თუ ლელოსი ამათ ყველას თავიანთი არავითარი ნაცნობობით არავითარი ზარის დარეკვით და ჩემს გამოსვლებში მოსახლეობასთან და მე ყოველთვის ხალხს უსვამ იმას რომ მე ვიქნები მერი თქვენი ოჯახის მეგობარი თქვენ არ დაგჭირდებათ ნაცნობობის გამონახვა ჩემთან ჩემი ტელეფონი როგორც ექიმის ანზორ მელიას მუდამ ჩართულია და პირველ ზარდისთანავე ვიღებ აი ასე იქნება მუდმივად მერი ანზორ მელიას ტელეფონი ჩართული მადლობა ძალიან დიდი მადლობა ჩვენს არაჩვეულებრივ რესპონდენტს ანზორ მელიას ზუგდიდის მერობის საერთო ოპოზიციურ კანდიდატს და მე იმედი მაქვს რომ მისი მერობის მაგალითზე დაპირისპირება მაინც დასრულდება ამ ქვეყანაში კონკრეტულად ზუგდიდში.